საღამომშვიდობის სპეციალური გამოშვებით ბრუნდებით პირდაპირ ეთერში ქრონიკის გადამღები ჯგუფი უკვე წმინდა მიწაზეა სპეციალური რეისი სულ რამდენიმე წუთის წინ დაეშვა ისრაელში ვაკო ციკლაური ჩვენი ჟურნალისტი ჩემი კოლეგა გვერდება ახლა პირდაპირ ეთერში ვაკო ყველაფერი გვაინტერესებს უპირველესად როგორ იფრინეთ რა ხდებოდა ბორტზე როგორ შეხვედით ისრაელის ტერიტორიაზე და ახლა რა ასელოდებით მოგესალმებით ხატია სულ რამდენიმე წუთის წინ დაეშვა თბილისი-ისრაელის რეისი ისრაელის საერთაშორისო აეროპორტში ჩვენ უკვე ისრაელის ტერიტორიაზე ვართ თუმცა არ გადავდივართ თვითმფრინავიდან არ ვტოვებთ ბორტს და ველოდებით წმინდა ცეცხლს ეს არის ადგილი საიდანაც ჩვენ ვიმგზავრეთ ჩვენ ვიყავით სპეციალურად განცალკევებულები გვქონდა 1 მეტრი დისტანცია დაცულები ზუსტად აი ამ ტერიტორიაზე ჩვენთან ერთად იყვნენ მთელი მგზავრობის განმავლობაში სასულიერო პირები, გვაქვს სპეციალური ეკიპირება, ვითვალისწინებ ჯანდაცვის სამინისტროს ყველა რეკომენდაციას და სულ რამდენიმე წუთში ისრაელში საქართველოს ელჩი ლაშა ჟვანია ბორტზე ამოვა და წმინდა ცეცხლს ქართულ სასულიერო პირებს გადასცემს და წმინდა ცეცხლს საქართველოში თბილისის დროით 23 საათსა და 15 წუთზე ჩამოვიტანთ. აქ არიან ჩვენთან ერთად სასულიერო პირები მამაოს უჭირავს სპეციალური ჭურჭელი, რითიც დაახლოებით 7-8 წელია საქართველოში წმინდა ცეცხლი ჩამოდის. ეს რიტუალი არც წელს არ დაირღვევა და სწორედ ამ ჭურჭელით საქართველოში 23 საათსა და 15 წუთზე ჩამოიტანენ წმინდა ცეცხლს. მამაო, თუ შეგიძლიათ რომ გვითხრათ, პირველ რიგში როგორი განცდა და რამდენად მნიშვნელოვანია დღევანდელი დღე? სიხარული მოგმადალ ხალხმა რომ ვიდეო ჩამოვედით ამ მიწაზე სონდენი წუთში ბატონი ლაშა მოაგზავნებს წმინდა ცეცხლს და საშუალება რომ თბილისში ანაში დავუნდეთ წინასთან ერთად და ამის ტრადიციაზეც რო გითხრათ სპეციალური ჭურჭელი ეს დაახლოებით 7-8 წელია ამ ჭურჭლით ხდება საქართველოში წმინდა ცეცხლის ჩამოტანა წელსაც არ ირღვევა ტრადიცია 7 წელია თუ არ ვსდები რომ ამ ჭურჭლით ხდება წმინდა ცეცხლის ჩამოტანა საქართველოში და ზოგადად 27 წელია რომ ხდება საქართველოში წმინდა ცეცხლის ჩამოტანა ჩამობრძანება 27 წელია უღრმესი მადლობა როგორც გითხარით ჩვენ ახლა ვიმყოფებით ისრაელის აეროპორტში ვართ ბორტზე არ გადავდივართ ვართ შესაბამისი ეკიპირები ჯანდაცვის სამინისტროს ყველა რეკომენდაციის გათვალისწინებით და ველოდებით წმინდა ცეცხლს როგორც იცით წელს ისრაელში აღდგომა უჩვეულო იყო არ იყვნენ პილიგრიმები სოფლიოში შექმნილი კორონავირუსთან დაკავშირებული ვითარებიდან გამომდინარე არც ისრაელია გამონაკლისი და ძალიან ძიმე სანახავი იყო ისრაელის პატრიარქი როდესაც მარტო გამოიტანა წმინდა ცეცხლი და მას ვერ დახვდნენ პილიგრიმები ჩვენთან ერთად არის საქართველოსდან სასულიერო პირი მამა დავით მოგესალმებით და რომ გითხრათ დღევანდელი დღის მნიშვნელობა და თქვენ გხვდათ წილად რომ საქართველოში ჩააბრძანოთ წმინდა ცეცხლი. უდიდესია დღევანდელი დღის მნიშვნელობა მთელი კაცობრიობისათვის მართლმადიდებლური სამყაროსათვის ერთადერთი გადარჩენა კაცობრიობისა და ადამიანისა სწორედ აღდგომით განისაზღვრება. ამიტომაც აღდგომასთან არის დაკავშირებული ყოველგვარი ნათელი, გამოყვანა სიბნელისგან ქრისტია თავად ნათელის სინათლე. ამიტომ ის ცეცხლი, რომლის ჩამობრძანება ჩვენ წილად ხვდა, რა თქმა უნდა სიმბოლურად ქრისტეს ნათელს აღნიშნავს და მადლობა უფალს ამისათვის, რომ ჩვენ წილა ხვდა ეს ბედნიერება ჩვენი უწმინდესისა უნდარესის ლოცვა კურთხევით და მადლობა უფალს ამისათვის, რომ ჩვენ ქართველ ხარს და მთელს მართლმადიდებლურ სამყაროს ამით გავახარებთ. ვაკო, ჩემი ხმა თუ გესმის, უღრმესი მადლობა. დიახატია. გარდა ისა რომ ეს მოლოდინი არსებობს, როდის ჩამობრძანდება წმინდა ცეცხლი, ასევე მნიშვნელოვანია ამ მოცემულობაში როგორ გავრცელდება ის როგორც ხდება ხოლმე ტრადიციულად სხვადასხვა ტაძარში. ამის შესახებ თუ არის შენთვის ცნობილი სასულიერო პირებისაგან? ხატია როგორც ჩვენ სასულიერო პირები გვეუბნებიან, როდესაც წმინდა ცეცხლი საქართველოში ჩამოვა, მას წააბრძანებენ პირველ რიგში სამების საკათედრო ტაძარში, ხომ ასეა? და შემდეგ მთელი კვირის განმავლობაში საქართველოს მასშტაბით ყველა ტაძარში გადანაწილდება და ყველას ექნება რომ წმინდა ცეცხლი წაიღონ საკუთარ სახლებში. მე აქვე მინდა გითხრათ რომ ჯორჯიან Airways-მა სპეციალური რეისი დანიშნა
თბილისიდან ისრაელის მიმართულებით და ჯორჯიან ეარვეისია სწორედ ის ავიაკომპანია, რომლითაც წლების განმავლობაში ხდება წმინდა ცეცხლის ჩამობრძანება საქართველოში. Აი აქ ჩემს ოპერატორს თხოვ გვაჩვენოს ხატი, რომელიც კათოლიკოს პატრიარქმა ჯორჯიან ეარვეისის ხელმძღვანელს გადასცა სპეციალურად ამ დღისთვის. და ეს ხატი უძღვებოდა თვითმფრინავს. ვაკო, საკმაოდ რთული უნდა იყოს მაგ აღჭურვილობით მგზავრობა, ხო? იმიტომ რომ მე მძიმედ სუნთქავ მესმის. შეგიძლია ეს გამოცდილებაც გაგვიზია, რომ არ უნდა იყოს მარტივი, როგორც ხედავ. დიახ, ხატია ძალიან მძიმეა და ძალიან რთულია ამ ყველაფერთან ერთად საუბარიც, იმიტომ რომ დაახლოებით 3 საათნახევარია ვართ სრული ეკიპირებით ჩვენივე უსაფრთხოების გამო. და მე კიდევ ერთხელ მადლობა მინდა გადაუხადო ექიმებს, სწორედ ახლა მე ვიგრძენი, რას განიცდიან ისინი, როდესაც 8 საათი მათი ნაწილი ატარებს ბოქსირებულ განყოფილებაში. და სულ რამდენიმე წუთი რჩება, თუ არის შესაძლებელი, როგორც მარტყობ რამდენიმე წუთში უკვე ამოაბრძანებენ ბორტზე წმინდა ცეცხლს. მე კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ ჩვენ არ ჩავდივართ თვითმფრინავიდან ბორტზე. ისრაელში საქართველოს ელჩი ლაშა ჟვანია ამოვა და ქართულ სასულიერო პირებს გადასცემს წმინდა ცეცხლს. მანამდე როგორც ბატონი ლაშა თავად აღნიშნავდა, რამდენიმე ადგილას უნდა მისულიყო მაცხოვრის ტაძრიდან წმინდა ცეცხლი მან პირადად წაიღო ქართულ სასულიერო პირებთან ისრაელში და ასევე იმ დასახლებაში, სადაც ქართველი ებრაელები ცხოვრობენ, რამდენადაც შემთთვის არის ცნობილი. ვაკო, როგორც მივხვდი, სამების ტაძარში იქნება წმინდა ცეცხლი და როგორც ხდებოდა ხოლმე ღამითვე გავრცელება სხვადასხვა ეკლესიაში, კომენდანტის საათის პირობებში, ვფიქრობ, ეს ასე არ მოხდება წელს, ხო? ქართული სასულიერო პირები გვეუბნებიან, რომ ეს ასე არ მოხდება. წმინდა ცეცხლს მიაბრძანებენ სამების საკათედრო ტაძარში და შემდეგ უკვე დღის განმავლობაში, ანუ ხვალიდან ზეგ და მთელი კვირის განმავლობაში საქართველოს მასშტაბით ყველა მართლმადიდებელს ექნება შესაძლებლობა, რომ წმინდა ცეცხლი საკუთარ სახლებში წაიღო. და როგორც ახლა მატყობინებენ, სულ ცოტა ხანი უნდა დაგემშვიდობოთ. და დაახლოებით რამდენიმე წუთში უნდა ამოვიდეს ლაშა ჯვანია ბორტზე და ისევ დაგიბრუნდებით პირდაპირ ეთერში. კარგი დროებით ვაკო, მადლობა. ეს ვარლამ ციკლაურია, რომელიც იმყოფება სპეციალურად იმედისათვის სპეცრეისის ბორტზე. რეისი უკვე ისრაელშია და ელის ლაშა ჟვანიას, რომელიც წმინდა ცეცხლს აიტანს და გადასცემს ქართულ სასულიერო პირებს და ასე ჩამოვა წმინდა ცეცხლი საქართველოში, რომელიც საკმაოდ უჩვეულო გარემოში გადმოვიდა დღეს მაცხოვრის ტაძარში. სრულიად არაორდინალური იყო ეს დღესასწაული წმინდა მიწაზე წელს პანდემიის პირობებში. ჩვენ ვნახეთ თითქმის სრულიად ცარიელი ტაძარი, რომელიც მხოლოდ დღეს და მხოლოდ რამდენიმე საათით გაიღო მხოლოდ რამდენიმე სასულიერო პირისათვის. ეს უსაფრთხოების ნორმებიდან გამომდინარე, მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ არც მომლოცველები იყვნენ და არც ბევრი ხალხი, როგორც ეს ყოველ წელს ხდება ხოლმე, სასწაული მაინც მოხდა. წმინდა ცეცხლი გადმოვიდა და შემდეგ უკვე ყველა იმ ადამიანმა, დიპლომატებმა, რომლებიც იყვნენ ტაძრის ეზოში შეკრებილები, უნდა უზრუნველყონ მისი გავრცელება სხვადასხვა ქვეყანაში, მათ შორის როგორც მაგალითად ლაშა ჟვანია ამას აკეთებს საქართველოსათვის და როგორც მოვისმინეთ, ის რამდენიმე წუთში ააწვდის ქართულ სასულიერო პირებს ბორტზე წმინდა ცეცხლს, რომელიც საქართველოში იქნება დაახლოებით 23 საათისათვის და სამების ტაძარში მიიტანენ მას და შემდეგ იქიდან უკვე შეეძლებათ მორწმუნეებს გავრცელება წმინდა ცეცხლის. აი ესეთი უჩვეულო სანახაობა იყო დღეს წმინდა მიწაზე და ის მოლოდინი, რომელიც ყოველ წელს აქვს ყველა მორწმუნეს, განსაკუთრებულად მძაფრი იყო წელს შექმნილი პანდემიის პირობებში და აი ამ უჩვეულო გარემოში, თუმცა მაინც ყველაფერი რიგზეა, როგორც ხედავთ, ასე რომ
დარჩით სახლში გაითვალისწინეთ რეკომენდაციები, მით უმეტეს რომ სულ ცოტა ხნის წინ პატრიარქის კურთხევაც გავრცელდა, რომელიც ბრძანებს, რომ ღამის 12 საათზე დავანთოთ ყველა მსანთელი და ასე მიულოცოთ ერთმანეთს ქრისტეს აღდგომა. შეგახსენებთ, რომ მსახურება ტრადიციული საქართველოში დაიწყება თბილისის დროით 23 საათზე. სამების ტაძარში ელიან თავად პატრიარქს. დღეს ღამით მოვისმენთ ასევე ტრადიციულ სააღდგომო მიმართვას ეპისტოლეს და შეგახსენებთ, რომ ეს ყველაფერი ხდება საგანგებო მდგომარეობის და კომენდანტის საათის პირობებში, შესაბამისად წესები არის სრულიად განსხვავებული და ამ წესებს უნდა დავემორჩილოთ ყველა, იმისათვის რომ არ დავარღვიოთ კანონი. ტაძარში მიმსვლის მსურველები იქ უნდა იყვნენ 9 საათამდე და გაჩერდნენ დილის 6 საათამდე, იმისათვის რომ არ დაიხვეს კანონი. მე შეგახსენებთ, რომ ვარღვამწიკლაური იმედის გადამღები ჯგუფი იმყოფება სპეციალური რეისის ბორდზე და ელის წმინდა ცეცხლს, რომელიც საქართველოს ელჩმა ისრაელში უნდა გადასცეს ქართულ სასულიერო პირებს. ჩვენ ვარღვამწიკლაურს დავუბრუნდებით რამდენიმე წუთში, კვლავ პირდაპირ ეთერში, ვფიქრობ შეგვიძლია უკვე მასთან კომუნიკაცია და შეგვეძლება დავუბრუნდეთ რამდენიმე წუთში და ვნახოთ როგორ დაიძვრება. წმინდა ცეცხლის სასულიერო პირები ჩამოიტანენ მას საქართველოში, როგორც გითხარით, რამდენიმე საათში იქნება. მანამდე კი დარჩით სახლში, არ დაარღვიოთ კანონი, ეს არის უკვე ტრადიციად ქცეული მთავარი მოწოდება ყველასათვის. ეს მოწოდება გვესმის უკვე არა მხოლოდ მედიკოსებისაგან, ჯანდაცვის სპეციალისტებისაგან, პოლიტიკოსებისგანაც და სხვადასხვა პროფესიის ადამიანებისაგან. ყველა გთხოვს გავითვალისწინოთ რეკომენდაციები, ვიზრუნოთ ერთმანეთზე, დავრჩეთ სახლში, შევინარჩუნოთ სოციალური დისტანცია და ასე შევებრძოლოთ ვირუსის გავრცელებას. სამების საკათედრო ტაძარს ხედავთ პირდაპირ ეთერში, სადაც როგორც ჩანს უკვე მორწმუნეები იკრიბებიან იმისათვის, რომ სააღდგომო ლიტურგიას დაესწრონ. ის დაიწყება 23 საათზე, ჯერ ადრეა, მაგრამ 1 საათიღაა დარჩენილი იმისათვის, რომ ტაძარში ყოფნის მსურველებმა მოასწრონ ადგილზე მისვლა და არ დაარღვიონ კანონი, დაიცვან კომენდანტის საათის წესები. შეგახსენებთ, რომ არსებობს მთავრობასა და ეკლესიას შორის შეთანხმება, როგორ უნდა შესრულდეს სააღდგომო მსახურება, ისე რომ არ დაირღვეს კანონი. უნდა მივიდეს ყველა მორწმუნე ტაძარში 9 საათამდე და იქ გაჩერდეს დილის 6-მდე. პოლიცია უზრუნველყოფს წესრიგს და უზრუნველყოფს იმას, რომ კანონი არ დავარღვიოთ. ამას გარდა დიდ ტაძრებში სოციალური დისტანცია არის აუცილებელი 2 მეტრის და ასევე მცირე ზომის ტაძრებში მრევლი მაქსიმალურად უნდა განთავსდეს ტაძრის ეზოში და ასე მიადევნოს თვალყური. და ვარღვამწიკლაური შეგვიძლია ჩავრთოთ რამდენიმე წუთში და მანამდე დარჩით სახლში, არ დაარღვიოთ კანონი, ნახოთ მოწოდება. ამომში ყველანი ვართ ჩართულები. თერი არის იმაზე ახლოს, თუ წარმოგიდგენია. საერთოდ მიზნის მიღწევა ერთად შეგვიძლია. ქვეყნის გადარჩენაზეა საუბარი. მე როგორ ჯარისკაცი შეურიგებლად ვებ-გვერდზე უხილავ წერს და მჭირდება შენი დახმარება. მე ვისკავ ჩემი სიცოცხლით თქვენი სიცოცხლის გადაასარჩენად. ისე მოიქცეთ როგორც გონიერ ადამიანებს ეკადრებათ. გაუფრთხილდეთ ერთმანეთის და საკუთარი თავის ჯანმრთელობას. ჩვენი შრომა, ჩვენი ექიმების შრომა, ჩვენი ჯარისკაცების თავდადება რომ არ ჩაიყაროთ წყალში. ხო, დარჩეთ სახლში. დავრჩეთ სახლში და პატივიცეთ ერთმანეთის შრომას. ჩვენი მშობლებისთვის, ჩვენი შვილებისთვის დარჩით სახლში და ერთად შექმნათ წარმატების ქართული მაგალითი. თუ გინდა რომ არსებობდეს ქვეყანა, თუ გინდა რომ არსებობდეს სიცოცხლე, თუ გინდა რომ არსებობდეს განვითარება, ჩემო ძვირფასებო, გემოდარები დარჩით სახლში. ამ რთულ სიტუაციაში გაუფრთხილდეთ ერთმანეთს. დარჩით სახლში. დარჩით სახლში ჩვენი საერთო მომავლისთვის. ყოველდღიურად ვისკავთ იმის, ამას ყველაფერი მალე დასრულდეს. უნდა ვილოცოთ სახლში იმისათვის, რომ ჩვენი ქვეყნის, ჩვენი მომავალი თაობების წინსვლა და ბედნიერი მომავალი უზრუნველყოფილი იყოს. იმიტომ რომ ასე დასჭირდა ჩვენს საქმეს და ჩვენს ქვეყანას. ემსახურები საქართველოს. ასე რომ დარჩით სახლში ჩვენ
არ ვიდექით ტაძარში დღეს არ იდგნენ მორწმუნეები წმინდა მიწაზე მაცხოვრის ტაძარში, მაგრამ მათ სასწაული დღეს მაინც ნახეს. ჩვენ ვარლამ ციკლაურს დაუბრუნდებით რამდენიმე წუთში, რომელიც ასევე იერუსალიმში იმყოფება და ელის წმინდა ცეცხლს ბორცზე იმისათვის, რომ ის საქართველოში სასულიერო პირობთან და ჩამოგბრძანდეს. სპეცრეისი თბილისი, თელ-ავივი, თბილისი 5 საათზე შესრულდა, 5 საათზე გაფრინდნენ სასულიერო პირები ისრაელის მიმართულებით, როგორც გითხარით, ექსკლუზიურად იმედი გიჩვენებთ, რა გზას გაივლის წმინდა ცეცხლის საქართველომდე. ნუცა ტრაპაიძე იმყოფებოდა დღეს თბილისის საერთაშორისო აეროპორტში და ის პირდაპირ ეთერში გვერდება. ჩვენ რამდენიმე წუთის წინ ვიხილეთ პირდაპირ ჩართვა და ასევე ექსკლუზიური კადრები, რომელზეც მე მთელი დღის განმავლობაში ვსაუბრობდი. ეს გახდა ჩემი კოლეგა ვარლამ ციკლაური, რომელმაც დეტალურად აღწერა თუ რა ხდება ბორტზე, რომელმაც რამდენიმე საათში თბილისში უნდა ჩამოიტანოს წმინდა ცეცხლი. მანამდე გეტყვით, რომ თბილისის ძროით 17 საათზე საერთაშორისო აეროპორტიდან სპეცრეისი აფრინდა, რომლის კადრებიც ქრონიკამ ასევე ექსკლუზიურად გადაიღო. მასთან გაყვა ორი სამღვდელო პირი, რომელმაც წმინდა ცეცხლი იერუსალიმიდან რამდენიმე საათში უნდა ჩამოიტანოს, როგორც თქვი, უსაფრთხოების გამკაცრებული წესების გამო ისინი ბორტის დატოვებას ვერ შეძლებენ და თვითმფრინავშივე გადაეცემათ წმინდა ცეცხლი. ამ ყველაფერს ახლა იღებენ ჩემი კოლეგები, რომლებიც მალე კიდევ შემოგთავაზებენ ექსკლუზიურ ვიდეო მასალას, მანამდე დეტალები ნახეთ ჩვენ სიუჟეტში. იერუსალიმში მაცხოვრის აღდგომის ტაძარში ცეცხლის გარდამოსვლას არც ერთი პილიგრიმი არ დასწრებია. არ ისმოდა არც არაბების ტრადიციული ყიჟინა. წმინდა ცეცხლი თბილისის დროით 14 საათსა და 52 წუთზე თითქმის ცარიელ ტაძარში გადმოვიდა. სხვადასხვა კონფესიების სასულიერო პირები ღვთის სასწაულს უჩვეულო ფორმაში პირბადეებით ელოდნენ. ისინი მორწმუნეთა იმ მცირე ნაწილს ეკუთვნიან, ვინც დღეს ქრისტეს აღდგომის ტაძარში დაუშვეს. წმინდა ცეცხლს უკვე ეზოში ელოდნენ სხვადასხვა ქვეყნის დიპლომატები. სწორედ მათ დაეკისრათ მისია წმინდა ცეცხლი საკუთარ სამშობლოში გამოაგზავნონ. სპეცრეისი წმინდა მიწიდან წმინდა ცეცხლის ჩამოსატანად თბილისის საერთაშორისო აეროპორტიდან 17 საათზე გაფრინდა. ბორცზე, სადაც უპრეცედენტოდ არის გამკაცრებული უსაფრთხოების ზომები, მხოლოდ ორი სამღვდელო პირი დაუშვეს. მათთან ერთად დღეს გაფრინდა იმედის გადამღების ჯგუფი, რომელიც წმინდა ცეცხლის გადაცემის პროცესს ექსკლუზიურად გადაიღებს. ჩვენ გასამისინებული გვაქვს ჯანდაცვის სამინისტროს ყველა რეკომენდაცია და მეც და ჩემი ოპერატორიც ვართ სპეციალური ეკიპირებით, ზუსტად აი რამდენიმე წამის წინ დაიძრა თვითმფრინავი, რომელიც თელ-ავივში ჩაფრინდება. საქართველოს დელეგაციის წევრები საჰაერო ხომალდის დატოვებას ვერ შეძლებენ და მათ წმინდა ცეცხლს ისრაელში საქართველოს ელჩი ბორტზევე მიაწოდებს. არსებული მდგომარეობის გათვალისწინებით ჩვენ ვიქნებით თვითმფრინავში, ჩვენ არ მოგიწევს თვითმფრინავის დატოვება. ბატონი ლაშა ჟვანია, რომელიც არის ჩვენი ელჩი ისრაელში, ჩამოაბრძანებს წმინდა ცეცხლს და გადმოგცემს თვითმფრინავში. რა თქმა უნდა, უსაფრთხოება იქნება მაქსიმალურად დაცული, ჩვენ ვისხდებით იზოლირებულად, ჩვენ არ გვექნება არანაირი შეხება მგზავრებთან. უკვე 27 წელია რეის თელ-ავივის მიმართულებით წმინდა ცეცხლის ჩამოსატანად საქართველოს ავიახაზები ახორციელებს. ტრადიცია არც წელს დარღვეულა. რეის თბილისში, ისრაელში დარჩენილი საქართველოს მოქალაქეებიც გამოყვებიან, თუმცა მათ შეხება არ ექნებათ საქართველოს დელეგაციასთან. ეს 27 წლის ტრადიცია გრძელდება და ისევ საქართველოს ეროვნულ ავიახაზებს მიუხედავად აი ამ სასწაული კრიზისისა, მაინც ჩვენ ჩამოგვაქვს ეს ცეცხლი. დღეს ჩვენს რეისთან ერთად მიფრინავენ ორი სასულიერო პირები, ორი მამაო, რომელთა უსაფრთხოება არის 100% დაცული. ისინი განთავსდებიან ბიზნეს კლასის პირველ რიგში, თვითმფრინავის ფანჯრებთან იქნებიან სრულ დაცული, აღჭურვილი და მათთან არავითარი კავშირი არ ექნება მგზავრებს. აღნიშნულ რეისს პრაქტიკულთან ერთად სიმბოლური დატვირთვაც აქვს, რამდენადაც საკოორდინაციო საბჭოს გადაწყვეტილებით, სახელმწიფოსა და საპატრიარქოს, ასევე ისრაელში საქართველოს საელჩოს და ჯორჯანი არვეისის ძალისხმევით მოხდება იერუსალიმიდან წმინდა ცეცხლის საქართველოში ჩამოგბრძანება აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულთან დაკავშირებით. წმინდა ცეცხლი თბილისის საერთაშორისო აეროპორტში 23 საათსა და 15 წუთზე ჩამოვა. ველით წმინდა ცეცხლს, რომელიც რამდენიმე წუთში იქნება სპეცრეისის ბორცზე, სადაც ჩვენი გადამღების ჯგუფი იმყოფება, ვაკო ციკლაური შემოგვერდება გამოშვების მსვლელობისას და ვნახავთ, როგორ დაიძვრება თვითმფრინავი საქართველოს მიმართულებით. სასულიერო პირები იმყოფებიან ბორცზე, რომლებაც უნდა ჩამოიტანონ წმინდა ცეცხლი საქართველოში და შემდეგ გავრცელდება ის სამების ტაძრიდან. მაგრამ როგორც მათგან მოვისმინეთ,
შესაბამისად იმისა, რაც ხდება, რა ვითარებაც არის, დღესღამით ეს არ იგეგმება. გულისხმობ ცეცხლის გავრცელებას, როგორც ხდებოდა ხოლმე წინა წლებში მთელი ქვეყნის მასშტაბით სხვადასხვა ტაძრებში მიაბრძანებდნენ სასულიერო პირები მას, მაგრამ დღესღამით ეს არ მოხდება და სავარაუდოდ ხვალდილიდან და შემდგომ დღეებში გადანაწილდება წმინდა ცეცხლი საქართველოს მასშტაბით სხვადასხვა მოქმედ ტაძარში. სამების საკათედრო ტაძარს ხედავთ პირდაპირ ეთერში, სადაც მრევლი უკვე იკრიბება, მოგეხსენებათ 9 საათზე უკვე კომენდანტის საათი ამოქმედდება, ეს იმას ნიშნავს, რომ 9 საათიდან დილის 6-მდე გადაადგილება არის აკრძალული, შესაბამისად მრევლს, რომელსაც სურს, რომ ეკლესიაში შეხვდეს სააღდგომო მსახურებას, მოუწევს, რომ უკვე მაქსიმუმ 1 საათში იყოს ადგილზე. იმისათვის, რომ არ დაარღვიოს კანონი. რამდენიმე სასულიერო პირმა აღნიშნა, რომ მსახურებას ჩაატარებს მრევლის გარეშე, მაგრამ იქ, სადაც პანდემიის გამო წესი არ შეცვალეს, ლოცვა დაიწყება 23 საათზე, მათ შორის სამების ტაძარშიც, სადაც პატრიარქი მიბრძანდება. არსებობს ასევე შეთანხმება მთავრობასა და ეკლესიას შორის, რომ უზრუნველყოფილი უნდა იყოს მსახურებისას სოციალური დისტანცია 2 მეტრის, ეს დიდ ტაძრებში, მცირე ზომის ტაძრებში კი მრევლი მაქსიმალურად ეკლესიის ეზოში იყოს შეკრებილი და იქიდან ადევნოს თვალყური მსახურებას. და წესრიგს დაიცავს პოლიცია. ეს ითქვა წინასწარ სახელმწიფოს მხრიდან და ითქვა ისიც, რომ უსაფრთხოების ყველა ნორმა იქნება მაქსიმალურად დაცული. რამდენიმე დღის წინ საპატრიარქოს წარმომადგენელი აღნიშნავდა იმასაც, რომ უზრუნველყოფილი იქნებოდა ყველა ტაძარი მაქსიმალურად, ყოველ შემთხვევაში სამედიცინო პირბადით და ეს მრევლზეც არის ცალსახად დამოკიდებული, რომ დაიცვან ეს წესრიგი. სამი საათი რჩება მსახურების დაწყებამდე და ხალხის შეკრება უკვე ჩანს სამების ტაძრის ეზოში. 23 საათზე დაიწყება მსახურება და ვნახოთ რამდენად გაიაზრებენ და გაითვალისწინებენ ჩვენი მოქალაქეები. ამ შემთხვევაში ის ადამიანები, რომლებსაც სურთ, რომ ტაძრის ეზოში და ტაძარში იყვნენ აღდგომის ღამეს, რამდენად დაიცავენ ერთის მხრივ ჯანდაცვის სამინისტროს რეკომენდაციებს, სპეციალისტების მოწოდებებს და ასევე როგორც სახელმწიფოს, ისე საპატრიარქოს თხოვნასა და რჩევას. საპატრიარქოს მხრიდანაც იყო აღნიშნული, რომ ის ადამიანები, რომლებსაც რაიმე რისკ ფაქტორი აქვთ, ამ შემთხვევაში შესაძლოა იყვნენ სახლში და სახლიდან ანთებული სანთლით, მით უმეტეს, რომ ეს პატრიარქის კურთხევაც არის უკვე, ასე იზეიმონ ქრისტეს აღდგომა. ასევე გაითვალისწინონ ისიც, თუ კი ოჯახში ჰყავთ რისკ ჯგუფში შემავალი ადამიანები და მათაც მოუფრთხილდნენ. ასეთ ადამიანებს ურჩიეს, რომ სახლში დარჩნენ და იქ იზეიმონ აღდგომა. ჩვენ რამდენიმე წუთის წინ მოვისმინეთ სხვადასხვა პროფესიის ადამიანების მიმართვა მოწოდება, თხოვნა, რომ დავრჩეთ სახლში, დავიცვათ რეკომენდაციები, წესები, დავემორჩილოთ კანონს და ექიმებსაც შეგვიძლია მოვუსმინოთ ამ მიმართულებით. ჩვენ ექიმები გთხოვთ, დარჩი სახლში. ეს ეხება ყველას. შეგვეხება მეც და შენც. დარჩი სახლში. ჩემი კოლეგები ინფიცირებულები არიან. ჩემს უკან ჩემი ოჯახია. დარჩი სახლში. კორონავირუსი არ არჩევს ასაკს, კანისფერს, რელიგიას, სქესს, პროფესიას. გთხოვთ, დარჩით სახლში. შეიძლება ვერ გრძნობდეთ, მაგრამ ავრცელებდეთ. ამ ვირუსით ბავშვებიც ავადდებიან. დარჩი სახლში, ამით გაუფრთხილდი შენს თავს და გაუფრთხილდი შენს ყველა ოჯახის წევრს. ეს მე შემეხება დარჩი სახლში. ნუ გავწირავთ, დარჩით სახლში. ეს ჩვენ შეგვეხება, დარჩით სახლში. ჩვენს გვინდა სიცოცხლე. დარჩით სახლში. დარჩი სახლში. ჩვენ ყველამ ერთად შევაფერხეთ ვირუსის გავრცელება. ეხლა ვიწყებთ ბრძოლას სიცოცხლისათვის. ერთადერთი წამალი სახლში დარჩენა და სოციალური იზოლაცია. მე არ მინდა საქართველოში ვნახო ის, რასაც ვუყურებ აქ ამერიკაში. ნუ ამერჩევინებ, შობელი გადავარჩინო, თუ შვილი. თუ არ გინდა რომ დარჩე რეანიმაციაში, გთხოვ დარჩი სახლში. დარჩი სახლში. გადაარჩინე სიცოცხლე. ინფექციონისტი მაია ბუწაშვილია ქრონიკის სტუმარი.
საღამშვიდობის მადლობა რომ გამონახეთ ამ რთულ დროს კვლავ ჩვენთან სასაუბროდ რომ დიდი მადლობა ქალბატონ მაია ჩვენ ბევრს საუბრობთ და ბევრს ვისმენთ ასევე ამ მოწოდების შესახებ დარჩეთ სახლში რატომ უნდა დარჩნენ ადამიანები სახლში ჩვენ წინ გვაქვს ძალიან მნიშვნელოვანი დღესასწაული და ხალხმრავალობის რისკია რომ არ გადაფაროს მოსალოდნელი საფრთხე აი ამ სადღესასწაულო განწყობამ მინდა რომ შევახსენოთ ჩვენს მაყურებელს ის მოცემულობა რაშიც ვართ დღეს ჩვენ და არა მხოლოდ ჩვენ მთელი მსოფლიო მოგესალმებით საქმე იმაში გახლავთ რომ დღეს ჩვენ ისეთ სიტუაციაში ვართ რომ პატარა ნაპერწკალით შეიძლება საკმარისი აღმოჩნდეს იმისთვის რომ მივიღოთ ძალიან სწრაფი მატება საბედნიეროდ აქამდე როგორც ვიცით ჩვენი ქვეყანა მიეკუთვნებოდა იმ ქვეყანათა ჯგუფს სადაც ჯერჯერობით არ არის ძალიან მაღალი გავრცელება და გვაქვს ერთეული ლეტალობის შემთხვევები. იმისთვის რომ ეს შევინარჩუნოთ, აუცილებლად უნდა გავუფრთხილდეთ მაქსიმალურად უკვე აი ამ პერიოდში უნდა დავიცვათ ერთმანეთისგან არ უნდა გადაგვედოს ეს ვირუსი ნებისმიერ ადგილას, ეს იქნება ქუჩაში, ტაძარში, მეგობრებთან, სულ ერთია ყველგან უნდა გავითვალისწინოთ რომ ვირუსმა არ იცის არც თქვათ რელიგიური კუთვნილება, არ იცის ასაკი სქესი სულ ერთია. თანაბრად ყველა ვართ ინფიცირების რისკის ქვეშ. ამიტომ ცოტაც გავიჭიროთ, ვიყოთ იზოლირებულები რამდენადაც შეგვიძლია და უსასრულო არაფერი არ არის და ყველამ ერთად უნდა მივახციოთ იმას, რომ აი ეს პერიოდი, რაც არავის არ მოწონს, რაც შეიძლება მალე მშვიდობიანად გავიაროთ. ქალბატონ მაია, ასევე საინტერესოა იმ შემთხვევაში, თუ თქვათ ამ დღეებს, რომელსაც კრიტიკულად მნიშვნელოვანს უწოდებთ თქვენ სპეციალისტები, არ დავიცავთ ისე, როგორც არის რეკომენდაციები გაცემული. რა ვადებში შეიძლება ველოდოთ სურათის დამძიმებას? როგორც ვიცით, ამ ვირუსის ინკუბაციური პერიოდი დაახლოებით 2 კვირამდეა. იმიტომ, როდესაც რაღაცა სარისკო პერიოდია, იმის შემდეგ, სადღაც 2 კვირის შემდეგ უნდა ველოდეთ ხოლმე მის შედეგს, მავნე შედეგს. ამიტომ თუ ეხლა სწრაფი გავრცელება მოხდა და ადამიანიდან ადამიანზე მასშტაბური გადაცემა, დაახლოებით 10 დღეში 2 კვირაში უნდა ველოდოთ შემთხვევათა მკვეთრ აღმავლობას. და შემთხვევათა მკვეთრი აღმავლობის პირობებში ჩვენ ვისმენთ, რომ ეს იქნება ძალიან დიდი დარტყმა ჯანდაცვის სისტემისათვის. რა მოხდება ამ შემთხვევაში საქართველოში? ჩვენ არავის არ გვინდა ვნახოთ იგივე სურათი, რასაც ჩვენ ვუყურებთ ამერიკაში, დასავლეთ ევროპის ქვეყნებში. ანუ ჩვენ არ გვინდა რომ არ აღმოჩნდეს საკმარისი ექიმების რესურსი, საწოლების, რესპირატორების და ჩვენ როგორც ვიცით, ვხედავთ რაღაც სამწუხარო ფაქტებს, რომ პაციენტებს ჭირდება დახმარება და ამის საშუალება არ არის. თანაც ისეთ ქვეყნებში, სადაც ჯანდაცვის სისტემა ძალიან კარგია და მძლავრია. ჩვენთან ძალიან გაგვიჭირდება ამის მშვიდობიანად გადავლა და ამიტომ მაქსიმალურად უნდა ვეცადოთ, რომ რაღაცა ერთბაშად აღმავლობას თავი ავარიდოთ, ვისაც როგორ შეგვიძლია. მოდით ვისაუბროთ იმაზეც, რა ეტაპზეა კორონავირუსი დღეის მდგომარეობით. ბევრს საუბრობენ იმ შესახებ, რომ შეიძლება ვთქვათ მუტაციასაც განიცდიდეს, ხომ ამ შემთხვევაში. რა შეგვიძლია ვთქვათ ამ მიმართულებით? რაც შეეხება მუტაციას, სხვათა შორის ამ ვირუსს არ ახასიათებს ძალიან აქტიური და სწრაფი ცვალებადობა, მაგალითად უფრო ნაკლებად ვიდრე გრიპის ვირუსს და აი ამდენად ვაქცინასთან დაკავშირებით ეს იმედის მომცემია, იმიტომ რომ შეიძლება ვაქცინა აღმოჩნდეს შედარებით მყარი ეფექტის, ანუ გრიპივით ყოველ წელს ძალიან სახეშეცვლილი არ მოგვევლინოს. ასე თუ ისეა, მუტაცია და ცვალებადობა არ არის მისი მთავარი პრობლემა. მთავარი პრობლემაა ძალიან ადვილად გადადების უნარი. უფრო მაღალი აქვს გადაცემა, ვიდრე მაგალითად გრიპის ვირუსს. აი ჩვენ ალბათ ვხედავთ, რომ ძალიან სწრაფად იცვლება რეკომენდაციები, ზუსტად იმიტომ, რომ გროვდება ინფორმაცია იმის შესახებ, რომ თქვა თავიდან თუ გვეგონა, რომ გადაცემა იყო დაახლოებით გრიპის ვირუსის მაგვარი, პირბადეებზე რეკომენდაცია შეიცვალა, როგორც ვიცით. დისტანციაც თავიდან ვამბობდით, რომ მაქსიმუმი 1 მეტრი, ახლა გახანგრძლივდა ეს დისტანციაც ადამიანებს შორის. ანუ აღმოჩნდა, რომ უფრო ადვილად გადადის, ვიდრე თავიდან გვეგონა და მისი მთავარი პრობლემა ეს არის.
და ასევე ის, რომ პაციენტთა ერთ ნაწილში შესაძლებელია აქტიურად უმართავი გართულება პნევმონია მივიღოთ. და ასევე რჩება ხომ ის მოსაზრება, რომ უსიმპტომოდაც შეიძლება ვითარდებოდეს, თუ ამ მიმართულებითაც არის რაიმე ცვლილება? არა, აქ პირიქით კიდევ უფრო მყარდება ეს მოსაზრება და უფრო მაღალი პროცენტია ბოლო კვლევებით, ვისთანაც სრულიად უსიმპტომოდ მიმდინარეობს. ეს გარკვეულად ამ ვირუსისთვის პოზიტიური ინფორმაცია იმ მხრივ, რომ თუ მოსახლეობის მნიშვნელოვანი ნაწილი უსიმპტომოდ გადაიტანს, შემცირდება გადაცემის ჯაჭვები შეწყდება და უფრო ნაკლებად მოხდება გავრცელება და პოპულაციაში უკვე ნელ-ნელა მიილევა მისი სწრაფი გავრცელება, ამის მაღალი იმედი გვაქვს, თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, ყველაფერი ამისთვის ჩვენ გვჭირდება, რომ ეს არ მოხდეს ძალიან სწრაფად, ანუ მასიური ინფიცირება არ მოხდეს მოსახლეობის ჯგუფების. ანუ ეს არის, ასე რომ ვთქვათ, მარტივად, მოკლევადი ამ პერსპექტივაში მთავარი ამოცანა, ხომ? მოკლე დროში ავიცილოთ რეკორდული ზრდა ინფიცირებულების. ეს არის მთავარი, იმიტომ რომ ჩვენ რასაც ვუყურებთ, მთავარი პრობლემა, რაც შეექმნათ ამ ქვეყნებს, არის ზუსტად ეს, ერთბაშად პაციენტების ძალიან დიდი რაოდენობა, რომელსაც უკვე ვერ უძლებს ვერც ადამიანური რესურსი და ვერც ტექნიკური. და გარკვეულწილად დროსაც იგებს, ხო, ამ შემთხვევაში მსოფლიო ჯანდაცვა, იგივე ვთქვათ, ვაქცინასთან მიმართებით და იმ ცოდნის დაგროვების თვალსაზრისით, რაზეც ახლა საუბრობდით თქვენ, რომ უკეთ შეისწავლოთ, ასე ვთქვათ, ეს ახალი გამოწვევა. რა თქმა უნდა, ბევრი პროგრესია უკვე ძალიან სწრაფად, რა თქმა უნდა, ჩვენ მეტი გვინდა, მაგრამ უნდა ვნახოთ, რამდენად მეტი ვიცით ახლა, ვიდრე მაგალითად ვიცოდით თებერვალში. და ესეც, რა თქმა უნდა, დროის მოგება ძალიან მნიშვნელოვანია, თუნდაც ის, რომ მაგალითად ზოგიერთი პრეპარატის კლინიკური გამოჩნდა მალე დასრულდება და იმედის მომცემად ჟღერს წინასწარი ეფექტები, ეს ძალიან სერიოზულია. ასევე თუნდაც ვაქცინა ალბათ სამწუხაროდ ძალიან მალე არ იქნება, მაგრამ თუნდაც ვაქცინას დროის მოგებას მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ როდესღაც ვაქცინაც წამოგვეწევა და რაც მთავარია, კრიტიკული პაციენტების მართვაში ყოველდღიურად ახალ და ახალ ინფორმაციას გვაწვდიან ჩვენი უცხოელი კოლეგები და აქაც გამოცდილება გროვდება სერიოზული. თუნდაც აი ინფექციის კონტროლის კუთხით, დრო უნდა მოვიგოთ იმისთვის, რომ ჯანდაცვის მუშაკების ტრეინინგი მოვასწროთ ეფექტურად, იმიტომ რომ ისინიც რისკის ქვეშ არიან და იცოდნენ ზედმიწევნით როგორ დაიცვან თავი, იმიტომ რომ ეს ყველასთვის ახალია. ქაუტონ მაია, ჩვენ ასევე ხშირად საუბრობთ ხოლმე იმის შესახებ, რამდენ ხან შეიძლება გარკვეულწილად რიტორიკულ კითხვადაც იქცა, რამდენ ხან შეიძლება დარჩეს COVID-19 ჩვენს ცხოვრებაში. აი თქვენ ამ მიმართულებით რა სიტყოდით? მესმის რომ რთულია ახლას გადაჭრით რაიმეს თქვა, მაგრამ ეს ჩვენ უნდა ვისწავლოთ მასთან ერთად ცხოვრება და რას ნიშნავს ეს? უსასრულოდ არაფერი არ გრძელდება, არც ერთი პანდემია არ არის ისეთი, რომელიც რაღაცა დროს არ მთავრდება. ჩვენ ვიცით, რომ H1N1-ის პანდემია მაგალითად ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციამ დახურულად გამოაცხადა ერთ წელზე ცოტა მეტი ხნის განმავლობაში, თუმცა ეს იმას არ ნიშნავს, რომ მთელი წელი ასეთი ინტენსიური იყო ეს. თან ჩვენ გვახსოვს, რომ მაშინ აი ასეთი კარანტინები არც იყო. ახლა იმის გათვალისწინებითაც, რომ ფაქტიურად ყველა ქვეყანა დაკეტილია სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით, თვითონ ეპიდემიებსაც ახასიათებს ტენდენციურობა, ანუ რაღაც მომენტში ნელ-ნელა უკან იხევს, ყოველთვის ასეა, ეს გარდაუვალია და კიდევ ერთხელ ვამბობ, ვთქვათ, სამედიცინო და ტექნიკური საშუალებებიც უმჯობესდება და ძალიან ძნელია ეს ყველაფერი ვარაუდებს ეფუძნება ვადებზე, როდესაც ვლაპარაკობთ, მაგრამ თუ აი ყველაფერი წავა ოპტიმალურად, ალბათ სადღაც ჩვენს ქვეყანაში, სადღაც ერთ თვეში თვენახევარში უნდა ველოდეთ სიტუაციის დასტაბილურებას. ეს იმ შემთხვევაში თუ დავიცავთ იმ წესებს, რასაც გვთავაზობთ თქვენ სპეციალისტები და ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაცია, ჯანდაცვის სამინისტრო და აქვე მინდა გკითხოთ, ძალიან ბევრი საერთაშორისო გამოცემა წერს საქართველოს წარმატების, ქართველი ექიმების პროფესიონალიზმის და სისტემის გამართულობის, ასევე სტრატეგიის წარმატების შესახებ. ამ მიმართულებით როგორ იქნება თქვენი შეფასება? რამდენად სწრაფი, ადეკვატური რეაგირება ჰქონდა სახელმწიფოს და სისტემას ამ შემთხვევაში? ჩვენ ძალიან ეფექტურად დავიწყეთ თავიდან საზღვრის კონტროლი. ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო სხვათა შორის და კონტაქტების კვლევა. ეს ორი ეპიდემიოლოგიური ღონისძიება არის გადამწყვეტი ხოლმე დასაწყისში პანდემიებთან ბრძოლაში. აი რაც თქვა ზოგიერთ ქვეყანას ალბათ დააგვიანდა.
ეს ორი ღონისძიება იყო გადამწყვეტი იმისთვის, რომ საკმაოდ გახანგრძლივდა ეს პირველი ფაზა, რასაც შეკავების ფაზას უწოდებთ და ბევრი რამისთვის იყო ეს დროის მოგების ტენდენცია. და რამდენად გავითვალისწინეთ, ასე ვთქვათ, რეკომენდაციები ჯანდაცვის სპეციალისტების და ამ მიმართულებით რა შეიძლება ვთქვათ კიდევ ერთხელ რომ შევახსენოთ მოსახლეობას, რომ ის წარმატება და ის სურათი, რაც დღეს გვაქვს და არის იმედის მომცემი, გაგრძელდეს სწორედ აი ამ ტემპში. შორის ძალიან ისე ტენდენციურია ხა და მოდურია იმაზე ლაპარაკი, რომ აი ადამიანები რაც უდად იქცევიან და რომ არ ემორჩილებიან, ასე არ ვიტყოდი შორის პირიქით შემიძლია ვთქვა, რომ მე ცოტა უფრო მეტად უწესრიგო მეგონა ქართველები, ვიდრე აღმოჩნდნენ ამ სიტუაციაში. გარკვეულ გამონაკლისებს თუ არ ჩავთვლით, ასე თუ ისე ჩვენი მოსახლეობა შეიძლება ითქვას, რომ სანიმუშოდ იქცევა და ეს არ უნდა გავაფუჭოთ. აი თუნდაც ვთქვათ დღესასწაულებთან დაკავშირებით ბოლომდე უნდა დავიჯეროთ ექიმების და არ უნდა გავაკეთოთ გამონაკლისები, მაგალითად თუნდაც აღდგომის ღამეს ტაძარში 9 საათის განმავლობაში ყოფნა არის ერთ-ერთი ეხა რისკ ფაქტორი, მაგალითად რომ შეიძლება მივიღოთ პატარ-პატარა აფეთქებები და ეს ნამდვილად არავის არ გვინდა. ასე რომ საკმაოდ კარგად და ორგანიზებულად იქცევა ჩვენი მოსახლეობა და იმედი მაქვს ასე გააგრძელებენ. იმედია, დიდი მადლობა. მაია ბუწეშვილი ინფექციონისტი იყო, ქრონიკის სტუმარი. ბოლომდე დაუჯეროთ ექიმებს, ასეთი იყო მისი რეკომენდაცია. ჩვენ შეგახსენებთ, რომ რამდენიმე წუთში შეგვეძლება გასაუბრება ვარლამ ციკლაურთან, რომელიც იმყოფება ბორტზე სპეცრეისის, სადაც ცოტა ხანში უკვე აიტანენ წმინდა ცეცხლს. თქვენ ახლა კადრში ხედავთ სწორედ ჯორჯანი არვეისის თვითმფრინავს, რომელიც ცოტა ხანში უკვე უკანა გზას შეასრულებს თბილისის მიმართულებით და დაახლოებით 23 საათისათვის იქნება საქართველოს ტერიტორიაზე. ჩამოაბრძანებენ წმინდა ცეცხლს, რომელიც სამების ტაძარში უნდა გადაიტანონ და შემდეგ იქიდან გავრცელდება ქვეყნის ტერიტორიაზე. ჩვენ დავუბრუნდებით წმინდა მიწას და ვარლამ ციკლაურს. მანამდე პანდემიამ პოლიტიკოსებიც უშუალო ამპლუაში წარმოგვიდგინა, მათთან სოციალური დისტანცია უკვე ორთვეზე მეტია გვაქვს, ჩვენც მათ შორის მედიის წარმომადგენლებს, მაგრამ ამჯერად ისინი ამ ოქროს წესის დაცვისაკენ მოგვიწოდებენ. ინიციატივა ქართული ოცნების დეპუტატებს ეკუთვნოდათ, მათ მინისტრები და გუბერნატორები შეუერთდნენ დარჩით სახლში. დარჩით სახლში. დარჩით სახლში. დარჩით სახლში. დავრჩეთ სახლში. გთხოვთ დარჩეთ სახლში. დარჩით სახლში. ჩვენ უნდა დავრჩეთ სახლში. დავრჩეთ სახლში. დავრჩეთ სახლში. დავრჩეთ სახლში. დარჩეთ სახლში. დარჩით სახლში. დარჩით სახლში. დავრჩეთ სახლში. ერთად გადავარჩინოთ სიცოცხლე. ამ ფორმით დეპუტატები, მინისტრები და სახელმწიფო რწმუნებულები მოსახლეობას სახლში დარჩენასა და რეკომენდაციების შესრულებაში არწმუნებენ. პარლამენტის 3 ვიცე-სპიკერის მიმართვა სოციალურ ქსელში დღეს დილით აიტვირთა. დეპუტატების განცხადებით კორონავირუსის დამარცხება საერთო ძალისხმევით შესაძლებელია. არ აქვს არანაირი მნიშვნელობა. ვინ როგორი პოლიტიკური შეხებულების, ვინ როგორი მრწამს ის არის. გამოწვევა საერთოა და ამ საერთო გამოწვევას ჩვენი წილი პასუხისმგებლობით და საერთო ძალისხმევით უნდა შევებრძოლოთ. ამიტომ კიდევ ერთხელ უმორჩილესად გთხოვთ, გაუფრთხილებთ ერთმანეთის სიცოცხლეს, ერთმანეთის ჯანმრთელობას, ეკონომიკას, როგორც ამას ვეძახით, რომელიც ძალიან მალე უნდა გავხსნათ და ჩვენ უნდა შევძლოთ ეს ყველაფერი ყველამ ერთად. იმ ფონზე რა მდგომარეობაც არის ზოგიერთ სხვა სახელმწიფოში, ხედავთ, რომ ჩვენ ვახერხებთ ამ ეტაპზე ამ გამოწვევასთან გამკლავებას, მაგრამ ამან არ უნდა გაგვათამამოს, ამან არ უნდა მოგცეს მოდუნების საშუალება. თითოეულ ჩვენგანზე არის დამოკიდებული, როგორ განვითარდება ეს პროცესი და როგორი იქნება ჩვენი ახლო მომავალი. ნუ გავიმეორებთ იმ შეცდომას, რომელიც სამწუხაროდ დაუშვა ზოგიერთმა სხვა სახელმწიფომ. დარჩი სახლში და შეასრულე რეკომენდაციები. ეს არის ერთადერთი გზა, რომლითაც ჩვენ შევძლებთ დავამარცხოთ კორონავირუსი, ვირუსი, რომელმაც გამოჰკეტა ყველა ჩვენთაგანის სახლში, გააჩერა ეკონომიკა, შეიწირა 10,000-ობით ადამიანის სიცოცხლე მსოფლიო მასშტაბით. გთხოვთ, დავემორჩილოთ რეკომენდაციებს. საკანონმდებლო ორგანოს შეუერთდა აღმასრულებელი ხელისუფლება. მინისტრთა კაბინეტის წევრების განცხადებით ახლა მთავარი წესების დაცვა, რაც COVID-19-ზე გამარჯვების ერთადერთი გზაა. საქართველო დღეს აღიარებულია როგორც ერთ-ერთი წარმატებული ქვეყანა პანდემიის გავრცელების პრევენციის კუთხით. საბოლოოდ ამ ბრძოლიდან გამარჯვებული გამოვალთ ყველა ერთად. ამიტომ გაუფრთხილდეთ ერთმანეთს. უჩვეულო გარემოში გვიწევს
აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულის შეხვედრა. მაგრამ სხვა გამოსავალი უბრალოდ არ გვაქვს. საქართველოს ხელისუფლებამ შეძლო გარკვეული პროგრესის მიღწევა. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი მიღწეულია ერთობით და თქვენი გვერდში დგომით. ახლა ყველაზე კრიტიკულ ფაზაში შევდივარ. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თითოეული ჩვენგანი გავუფრთხილდეთ ჩვენს თანამოქალაქეებს, ჩვენს ახლობლებს, ჩვენი ოჯახის წევრებს, მეგობრებს, იმისთვის, რომ რისკი არ გავზარდოთ. ახლა თითოეული ჩვენთაგანის მოქმედება არის გადამწყვეტი. აღდგომა ხომ არის სიკვდილზე სიცოცხლის გამარჯვების უდიდესი სიმბოლო. ახლა პირდაპირი მნიშვნელობით სიცოცხლის გამარჯვებისათვის თითოეულ ჩვენგანს აქვს ჩვენი წილი პასუხისმგებლობა. გთხოვთ, დარჩით სახლში, მოუფრთხილდეთ საკუთარ ოჯახებს, ერთმანეთს და ჩვენს ქვეყანას. გაუფრთხილდით თქვენს ჯანმრთელობას და გაუფრთხილდით თქვენი ახლობელი ადამიანების ჯანმრთელობას. დღეს ამ ბრძოლაში ყველა ჩვენთაგანის ვალია დარჩეთ სახლში. რადგან უპრეცედენტო გამოწვევათა პირისპირ ამას გვავალებს ჩვენი სინდისი, ჩვენი წინაპრების ხსოვნის პატივისცემა. უმთავრესი საზომი ჩვენი რწმენისა ხომ სწორედ ესაა, რამდენად ვზრუნავთ სხვებზე, უფრთხილდებით მოყვას ერთმანეთს, ჩვენს მოხუცებსა და ჩვენს შვილებს. რეგიონებში არსებული ვითარება შეაფასეს სახელმწიფო რწმუნებულებმა, გუბერნატორებმაც მოსახლეობას რეკომენდაციების დაცვისკენ მოუწოდეს. გაუფრთხილდეთ როგორც ჩვენს ჯანმრთელობას, განსაკუთრებით ჩვენი უფროსი თაობის, ჩვენი მშობლების ჯანმრთელობას. მინდა თხოვნით მივმართოთ თითოეულ ადამიანს. თავი შეიკავა დამატებითი გადაადგილებისგან, გაითვალისწინოს სახელმწიფოს მიერ დაწესებული შეზღუდვები, ასევე ჯანდაცვის სამინისტროს მიერ გაწეული რეკომენდაციები. გაუფრთხილდეთ საკუთარ თავს და გვახსოვდეს, რომ ჩვენ ამით უფრთხილდებით ჩვენ შვილებს, ჩვენ მშობლებს, ჩვენს თანამოქალაქეებს და ჩვენ საქართველოს. მე მაქვს თქვენი იმედი. არაფერს არ ექნება გადამწყვეტი მნიშვნელობა თუ მოსახლეობა, ხალხი ერთად არ გავიაზრებთ რის წინაშე, რა საფრთხის წინაშეც ვდგევართ და არ ვიქნებით უფრო მეტად ადეკვატური. იმისათვის რომ შევინარჩუნოთ რეგიონში ჯანმრთელობის და ჯანსაღის სიტუაცია, მოუწოდებ ყველა მოქალაქეს, რომ მაქსიმალურად ყურადღებით მოეკიდონ ამ საკითხს. თავი შეიკავეთ ერთმანეთთან კავშირისგან. რამე თუ კორონავირუსის წინააღმდეგ ყველაზე მთავარი იარაღი არის სოციალური დისტანცირება. ჩვენი რეგიონის მოსახლეობის 30%-ზე მეც პენსიონერები შეადგენენ, რომლებიც ამშვენებენ და ამაგრებენ აქაურ ფუძეს. გაუფრთხილდეთ მათ ჯანმრთელობას, ვიზრუნოთ ერთმანეთზე. მინდა გთხოვოთ ყველას, გამოიჩინოთ მაღალი სახელმწიფოებრივი პასუხისმგებლობა და დარჩით სახლში. ყველა ის ტრადიცია, რომელიც ჩვენთვის ძვირფასია, დროებით მოგვიწევს ამისგან თავის შეკავება. ყველაზე დიდი ტრადიცია ჩვენს გულებში და ჩვენს გონებაში არის. ჩვენი ერთობით გადავაჩინოთ საქართველოს. უხილავ მტერთან საბრძოლველად მოქალაქეებს მხოლოდ სახლში დარჩენა და ფიზიკური დისტანციის დაცვა ევალებათ. ხელისუფლების წარმომადგენლების მხრიდან სოციალურ ქსელში ახალი კამპანია დღეს დილიდან დაიწყო. პრემიერმა გუბერნატორებს რეგულაციების აღსრულების კონტროლი დაავალა. გიორგი გახარიამ რეგიონების ხელმძღვანელებთან საგანგებო მდგომარეობით დაწესებული აკრძალვების შესახებ ვიდეოკონფერენციაზე ისაუბრა. მთავრობის მეთაურის მოთხოვნაა არსებული შეზღუდვები მაქსიმალურად შესრულდეს. მონიტორინგს დაექვემდებარო ეგრეთ წოდებული ცხელების ცენტრები და COVID ინფიცირებული პაციენტების მიმღები კლინიკების მზადყოფნის დონე. თავარი ყურადღება დაეთმო COVID ცენტრებისა და ცხელების ცენტრების გამართულ ფუნქციონირებას, რომლებიც არსებობს რეგიონებში და ყველა სახელმწიფო რწმუნებულს მიეცა დავალება, რომ მაქსიმალურად შეუწყონ ხელი ჯანდაცვის სამინისტროს და ექიმებს, რომ ამ COVID ცენტრებმა გამართულად იფუნქციონირონ, იმიტომ რომ მათ ფუნქციონირებაზე მნიშვნელოვანი ნაწილად არის დამოკიდებული, როგორ შევებრძოლებით და როგორ დავამარცხებთ ინფექციას. მეორე რაზეც გამახვილდა ყურადღება, ეს იყო რამდენად გამართულად მუშაობს მთავრობის ერთიანი ცხელი ხაზი 154 რეგიონებში, რამდენად არის ხელმისაწვდომი ყველა მოქალაქისათვის. მოგეხსენებათ, განსაკუთრებით როცა ახალი შეზღუდვები შემოდის ძალაში, გადატვირთვა ხდება ხაზის და ცოტა ჭირს ხოლმე მოსახლეობასთან კონტაქტი, რისთვისაც მთავრობის სახელით ვუხდით ბოდის ყველა მოქალაქეს.
დავალება მიეცა ყველა გუბერნატორს, რომ ყველა სამხარეო ადმინისტრაციაში იყოს გამოყოფილი სპეციალური პირი და ჯგუფი, რომლებიც კომპეტენტურად გასცემენ პასუხს ყველა მოქალაქეს, როდესაც მათთან მოხდება გადამისამართება ამ მოქალაქეების. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყველა რეგიონი იყოს მზად პოსტკრიზისული პერიოდისთვის. საქართველოს მთავრობაში დეტალურად არის დამუშავებული კრიზისიდან გამოსვლის თითოეული ეტაპი, თუ როგორ უნდა გამოვიდეთ, ეკონომიკის რომელი დარგები უნდა ამუშავდეს, რა საწარმოები უნდა ამუშავდეს და ზოგადად როგორ უნდა დაუბრუნდეთ ცხოვრების ნორმალურ რიტმს, ნორმალურ ჩვეულ წესს და ამასთან ერთად ეს უნდა მოხდეს მთელ საქართველოში ერთიანად. თითოეულ გუბერნატორს სახელმწიფო რწმუნებულს მიეცა დავალება, რომ მათ განსაზღვრონ ზუსტად როგორ მოხდება ყოველი რეგიონის დონეზე, ყოველი მუნიციპალიტეტის დონეზე ცხოვრების ნორმალურ რეჟიმში ჩადგომა, დაბრუნება. პანდემიის პირობებში საქართველოში დაგეგმილი საღამომსახურების შესახებ CNN-ი წერს. სტატიის სათაურია ურჩი ქართული მართლმადიდებელი ეკლესია აღდგომის დღესასწაულზე მრევლს აკრძალვების მიუხედავად მიიღებს. ავტორი COVID-19-თან ბრძოლაში ქვეყნის წარმატების შესახებ საუბრობს და აღნიშნავს, რომ დღესასწაულის გამო საქართველოს სერიოზული ტესტის წინაშე აღმოჩნდება. ხელისუფლებამ გამოწვევას სწრაფად და დროულად უპასუხა. სკოლებში სწავლა 29 თებერვალს შეჩერდა. პირველი დღეებიდან ისმოდა მოწოდებები სოციალური დისტანცირების და სხვა აუცილებელი ზომების გათვალისწინების შესახებ, თუმცა ეკლესიები კვლავ ღია გრძელდება ღვთისმსახურება, რასაც ექსპერტების აზრით შესაძლოა კატასტროფა მოჰყვეს, აღნიშნულია სტატიაში. საღამომსახურების დაწყებამდე ცოტა დრო რჩება და დაახლოებით 9 საათი რჩება კომენდანტის საათის ამოქმედებამდე. ჩვენ ველით წმინდა ცეცხლს, რომელიც რამდენიმე წუთში უნდა იყოს წესით ბორდზე, სადაც იმყოფება ქრონიკის გადამღები ჯგუფიც. ჩვენ პირდაპირ ეთერში ვხედავთ ამ კადრს და ვარლამ ციკლაური შემოგვიერთდება, როგორც კი ამის შესაძლებლობა ექნება. მანამდე განვაგრძობთ გამოშვებას. საქართველოს პანდემიასთან ბრძოლის მაგალითად რჩება ქართველ ექიმთა პროფესიონალიზმი და მთავრობის წარმატებული სტრატეგია. ამჯერად დიდი ბრიტანეთის სამეფო ინსტიტუტის ვებ-გვერდზე მოხდა. სტატიაში ცალკეა გამოყოფილი ლუგარის ლაბორატორიის როლი. საქართველოს წარმატებულ ქვეყანად მოგვევლინა ახალი კორონავირუსის გამოწვევასთან გამკლავების წყალობით. ვრცელი პუბლიკაცია ამ სათაურით ბრიტანეთის სამეფო ინსტიტუტის ვებ-გვერდზე გამოქვეყნდა. ჩვენი ქვეყანა ამჯერად დედოფალ ელისაბედ მეორის პატრონაჟის ქვეშ მყოფი ყველაზე გავლენიანი კვლევითი ინსტიტუტის ყურადღების ცენტრში მოექცა. მიმოხილვაში დეტალურადაა განხილული გლობალური პანდემიის დაწყებამდე და შემდგომ გამოწვევებზე საქართველოს ხელისუფლების თანმიმდევრული რეაგირება. საუბარია უწყებათა შორის ეფექტიან კოორდინაციაზე, რომლითაც ბრიტანული მხარის შეფასებით ქვეყანაში კრიზისი უმაღლეს დონეზე იმართება. მთავრობის მყისიერმა რეაგირებამ ჯანდაცვის სისტემას გარკვეული დრო მოაგებინა მობილიზაციისთვის და მოსალოდნელი ეპიდაფეთქებისთვის. სტრატეგიული გადაწყვეტილებების მთელი ნაკადის წყალობით საქართველოს სამაგალითო ქვეყნად იქცა არა მხოლოდ რეგიონში, არამედ გლობალურად. საქართველოს შემთხვევა ცხადყოფს, რომ კრიზისების ქმედით მართვას უამრავი რესურსი არ სჭირდება. კომუნიკაციაში ფიგურირებს საქართველოს პრემიერ-მინისტრი გიორგი გახარია და ჯანდაცვის სფეროს უმაღლესი დონის ექსპერტები. ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის, რომ ქვეყანაში ზომების გამკაცრება შეესაბამებოდა დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრიდან ჯანდაცვის სფეროს პროფესიონალების მიერ განსაზღვრულ რეკომენდაციებს. მთავრობის მეთაურის გადაწყვეტილება ზომების მძიმე არსენალის გამოყენებაზე იმაზე მეტყველებს, რომ ჯანდაცვის სფეროს მნიშვნელოვანი კრიზისის დროს მთავრობას წარმატებით შეუძლია მხარდამჭერ მექანიზმად იქცეს და პროფესიონალების მიერ გაცემული რეკომენდაციები განახორციელოს. საქართველოს შორსაა პანდემიასთან ბრძოლაში გამარჯვებისგან, რადგან მრუდი პლატოდ მალე ვერ იქცება. ტურიზმზე დიდად დამოკიდებულ ქვეყანაში პოსტპანდემიური პერიოდი სავსე იქნება ეკონომიკური სიდუხჭირითა და გამოწვევებით. და მაინც ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის მხრიდან საქართველოს ქება ახალ კორონავირუსზე რეაგირების ნაწილში ნამდვილად დამსახურებული იყო და სხვა ქვეყნებისთვის მაგალითადაც გამოდგება. სტატიაში დიდი ყურადღება ეთმობა ქართველი ექიმების პროფესიონალიზმს, საქართველოს ჯანდაცვის სისტემის წარმატებას და ქვეყანაში ლუგარის ლაბორატორიის არსებობის უდიდეს მნიშვნელობას. საქართველოს ჯანდაცვის სფეროს ექსპერტები საკმარისად თამამები აღმოჩნდნენ და ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის ზოგიერთი რეკომენდაცია გადააკეთეს ქართული რეალობისთვის მორგების მიზნით. საქართველოს ყველაზე მოწყვლად სფეროებად რჩება რუსეთის მიერ ოკუპირებული აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის რეგიონები. რუსეთმა მათი მცხოვრებლები მარტო დატოვა ჯანდაცვის გამოწვევების წინაშე, მაგრამ საქართველოს მთავრობამ დახმარება შესთავაზა აფხაზებსა და ოსებს. ლუგარის ცენტრი 2018 წელს მიზანში ყავდა ამოღებული რუსეთის პროპაგანდისტულ მანქანას და აცხადებდა, რომ შეერთებული შტატები ამ ლაბორატორიას უკანონო ექსპერიმენტების ჩასატარებლად და ვირუსების გამოსაყვანად იყენებს. ეპიდაფეთქებამ რუსეთის პროპაგანდის შეზღუდულობა და ამ სამედიცინო დაწესებულების სტრატეგიული მნიშვნელობა ცხადყო. რთულია იდაო წამყვანი სამეცნიერო კვლევითი ცენტრის გადამწყვეტ როლზე. ეს იმ ხალხსაც უჭირს, ვინც რუსეთის დეზინფორმაციისკენ იყვნენ გადახრილნი. უხილავ მტერთან ბრძოლაში წინა ხაზზე მყოფი ქართველი ექიმებისთვის მსგავსი საერთაშორისო გამოხმაურება დიდი პატივი და დამატებითი სტიმულია. დაავადებათა კონტროლის ცენტრის ხელმძღვანელის შეფასებით, მართალია კორონავირუსის წინააღმდეგ საქართველოს მიდგომა სამაგალითო აღმოჩნდა, თუმცა წინ კიდევ დიდი გამოწვევაა.
ეს მულტისექტორული მიდგომა და ძალიან ესეთი მკაცრი ვერტიკალი, რაც მართავს ახლა პრემიერ-მინისტრის ხელმძღვანელობით წელს ქვეყანას კორონავირუსულ ინფექციასთან ბრძოლის, ამ ეტაპზე გამოდგა, როგორც ხედავთ, წარმატებული და ამაზე საუბრობს ყველაზე უტყუარი ეს გახლავთ ციფრები. სამაყვა იმდენად, რამდენადაც ჩვენ თავიდანვე ვიყავით საქმის კურსში, მაჯაზე გვედო ხელი საზოგადოების ჩვენი პოპულაციის, ჩვენი საქართველოში მსგავსი მოვლენების განვითარება ასე თუ ისე ჩვენს მიერ პროგნოზირებადი იყო. ადრეული რეაგირება და სწორი თანმიმდევრული ნაბიჯები ჯანდაცვის სპეციალისტებისა და მთავრობის მხრიდან. ასე ხსნის ჯანდაცვის მინისტრის საერთაშორისო თანამეგობრობის გახშირებულ და განსაკუთრებულ ყურადღებას. ყველაზე დიდი მნიშვნელობა ჰქონდა სწორედ თანმიმდევრულ ნაბიჯებს და დროულ ნაბიჯებს. ჯანდაცვის სისტემის ზაობაზე მეტად იყო მისი არსებული მდგომარეობის და იმოცემულობის სწორი აღქმა, რომელიც ჩვენ საქართველოში გვაქვს. და სწორმა დიაგნოსტიკამ რეალურად და მოვლენების სწორმა შეფასებამ მოგცა ჩვენი საშუალება, რომ მოვახდინეთ უკვე იმ ძალების ისე მობილიზაცია, როგორც ეს საჭირო იყო ამ ინფექციის მართვისთვის. საკოორდინაციო საბჭოს მუშაობაში ჩართული ჯანდაცვის სფეროს სპეციალისტები ამბობენ, რომ ეს საქართველოში დემოკრატიულობის უმაღლესი ხარისხის მაგალითია. შინად არის, როცა ჩვენ ექსპერტებთან, საბჭოს წევრებთან ერთობიან უცხოელი ჩვენი კოლეგები და იღებენ მაგალითს, როგორ მოვახერხებთ ჩვენ ასე წილი რესურსების და სხვა ქვეყნებთან შედარებით ასე ისე მძლავრი ინსტიტუციების წყალობით ჩვენ მოვახერხებთ საუკეთესო შედეგი გვეჭვდებინა. საქართველოს ნამდვილ დემოკრატიულ ქვეყანა მაგალითი ისა, რომ შეძლო ადრეულ ეტაპზე ძალიან ტკბილ განყოფილებას მიღება. დიდი მნიშვნელობა აქვს, როდესაც მმართველი გუნდის ხელმძღვანელი უწევს შეღავათს და აუცილებლად აკრიბდება ყველა იმ ექსპერტების დასკვნებს, რაც არის მართლაც ექსპერტები ამ დარგში, ჯანდაცვის დარგში და ამან განაპირობა ზუსტად ის, რომ ჩვენ სწორი ნაბიჯები გადავდგით. ბრიტანული ინსტიტუტი 1831 წლიდან მსოფლიოს პოლიტიკური ლიდერებისთვის წამყვან პლატფორმას წარმოადგენს. მის ანალიზს ეყრდნობა ბრიტანეთის და მსოფლიოს ბევრი ავტორიტეტული პოლიტიკური ფიგურა თუ ინსტიტუტი, განსაკუთრებით თავდაცვის და უსაფრთხოების სისტემებიდან. მე შეგახსენებთ, რომ წმინდა ცეცხლს ელის ჩვენი გადამღები ჯგუფი სპეცრეისის ბორტზე, რომელიც აღებისთანავე გამოფრინდება საქართველოს მიმართულებით და დაახლოებით 23 საათისათვის ველით რეისის ჩამოფრენას ჩვენი ქვეყნის ტერიტორიაზე. ვარლამ ციკლაური შემოგვიერთდება გამოშვების მსვლელობისას, დაუბრუნდებით რამდენიმე წუთში. ჩვენ ველოდებით წმინდა მიწიდან ცეცხლს, რომელსაც იმედის გადამღები ჯგუფიც ელის სპეციალური რეისის ბორტზე. თბილისი, თელ-ავივი, თბილისი ეს სპეცრეისი შესრულდა საღამოს 5 საათზე. უკვე ჩაფრინდნენ სასულიერო პირები, მათ შორის არის იმედის გადამღები ჯგუფიც, როგორც იცით, ვარლამ ციკლაური ჟურნალისტი, რომელიც ელის საქართველოს ელჩის ისრაელში ლაშა ჟვანია მიაწვდის სასულიერო პირებს წმინდა ცეცხლს და შემდეგ ის საქართველოში ჩამობრძანდება სპეციალური რეისით, რომელსაც ჯორჯანი არვესი ასრულებს და დაახლოებით ღამის 11 საათისათვის. სწორედ ამ დროს იწყება სააღრმო მსახურება ტაძრებში, მათ შორის სამების ეკლესიაში, სადაც პატრიარქიც მიბრძანდება დღეს ღამით და შესრულდება სააღრმო მსახურება. თუმცა წესების დაცვით, იმ წესებისა და რეკომენდაციების, რაც არსებობს ჯანდაცვის სამინისტროს მხრიდან. ჩვენ ველოდებით, როგორც გითხარით, წმინდა მიწიდან ახალ ინფორმაციას და მანამდე ვაგრძელებთ გამოშვებას. ვისაუბროთ კორონავირუსის ბოლო მონაცემების შესახებ. ბოლო დღე-ღამის განმავლობაში ინფიცირებულთა რაოდენობა 15-ით არის გაზრდილი და ჯამში 385 შემთხვევაა საქართველოს მასშტაბით. ამ რიცხვში შედის გამოჯამრთელებული 84 პაციენტი და გარდაცვლილი 3-იც. კარანტინის რეჟიმშია 4000-ზე მეტი სტაციონარში მეთვალყურეობის ქვეშ 519. ასევე საქართველოში მკურნალობენ 20-დან გადმოყვანილ 3 ჩვენს მოქალაქეს. სანდრო გამსახურდია გვერდება პირდაპირ ეთერში. სანდრო, როგორც წესი, ველით ხოლმე დღის ბოლოს განახლებულ ინფორმაციას დღეს თუ მივიღეთ რაიმე ცნობა ინფექციური საავადმყოფოდან.
დღის ბოლოს ინფექციურ საავადმყოფოში ტრადიციულად ქცეული კომენტარი არ გაუკეთებია მარინა ეზუბაიას საღდგომის დღესასწაულთან დაკავშირებით მომდენო 2 დღის განმავლობაში ინფექციურსა და სხვა კლინიკებში განცხადებები აღარ გაკეთდება. ახლა გაგაცნობთ ბოლო მონაცემებს და ოფიციალურ სტატისტიკას. 385 დადასტურებული შემთხვევა არის საქართველოში, არის 84 გამოჯამრთელებული და 3 გარდაცვლილი. შესაბამისად, ამ დროის მონაცემებით თბილისსა და რეგიონებში არსებულ კლინიკებში ჯამში 298 პაციენტი მკურნალობს, მათ შორის არიან სასულიერო პირები, მედიკოსები და არასრულწლოვნები. განსაკუთრებით მძიმე არის 30 პაციენტის ჯანმრთელობის მდგომარეობა, ნაწილი მათგანი რეანიმაციულ განყოფილებაში მართვითი სუნთქვის აპარატზე რჩება. გუშინ დილას იყო 370 დადასტურებული შემთხვევა. დღეს დაგვემატა 15 შემთხვევა ახალი და გვაქვს 385 დადასტურებული შემთხვევა. ასევე დაგვემატა გამოჯამრთელებულებით, 7 გამოჯამრთელებული დაგვემატა ჯამში, იყო 77 და გახდა 84. საღამოდან დილამდე პაციენტი არ შემატებია ჯერჯერობით, ყავს ისევ 45 დადასტურებული შემთხვევა, თუმცა აი ამ გუშინდელ 6 დადასტურებულ შემთხვევაში გითხარით გაფართოებული კვლევების შედეგად შეფაშების შემდეგ ამ 6 შემთხვევიდან 3 არის საკმაოდ ძიმე პნევმონიით დაგვემატა. ყველა მედპერსონალი, რომელიც ჩვენ კლინიკაშია გადმოყვანილი, მათი მდგომარეობა სტაბილურია. გართულებების გარეშეა ამ ეტაპზე და ბოლო 24 საათია არც ერთ მათგანთან, განსაკუთრებით 2 სტუდენტთან, რომელიც არის გადმოყვანილი სხვა კლინიკიდან, არ დაფიქსირებულა არანაირი კლინიკური გამოვლინება COVID ინფექციის. დანარჩენი პაციენტები, რომლებიც მივიღეთ გუშინ, ჩაუტარდა კლინიკურ ლაბორატორიულ კვლევები, გამოვლინდა ერთ მათგანთან მწვავე პნევმონია და მკურნალობს სიმპტომურად. 33 მდგომარეობა არის, ასე ვთქვათ, დამაკმაყოფილებელი რა თვალსაზრისით. არც ერთ ჯერჯერობით არ ჭირდება მართვითი სუნთქვა. თუმცა უნდა აღინიშნოს, რომ რამდენიმე პაციენტს აქვს პნევმონია, მათ შორის ერთ საკმაოდ რთულად მიმდინარე პნევმონია, მაგრამ მიუხედავად ამისა, მაინც ჯერჯერობით სუნთქვის კომპონენტის მოშლას ადგილი არ აქვს. არის მოწოდება დარჩით სახში, მთელ დედამიწაზე, მათ შორის საქართველოში. ეს არის, მე ვფიქრობ, სწორი მოწოდება და ამიტომაც ყველა მათ შორის მორწმუნეებმაც, რა თქმა უნდა, მოელმაც უნდა ამაზე იფიქროს. არის 24 დადასტურებული შემთხვევა, 7 რჩება 18 წლამდე პირი. ახალი შემთხვევები ამ ეტაპზე ჩვენთან არ ყოფილა. დღეს ჩაერთო კვლევაში დამატებით 7 პაციენტი, აღებული არის მათთან ბიოლოგიური მასალა. დაახლოებით 11 პაციენტი არის გართულებული პნევმონიით, მათი მდგომარეობა არის საყურადღებო, თუმცა არის მართვადი და გრძელდება მონიტორინგი და მკურნალობა ამ პაციენტთან. ამ 11 პაციენტში არის სასულიერო პირი. მეტი ადამიანი რჩება სტაციონარში მეთვალყურეობის ქვეშ, ათეულობით ადამიანის ბიოლოგიური მასალა კი ლუგარის ლაბორატორიაშია ტესტირებაზე გადაგზავნილი და ტესტირების შედეგები ცნობილი დღეს გვიან ღამით გახდება. მადლობ სანდრო გამსახურდია მოგვაწოდა ბოლო ინფორმაცია სტატისტიკის შესახებ. და ვარლამ ციკლაური უნდა შემოგვიერთდეს კვლავ იერუსალიმიდან, რომელიც არის სპეციალური რეისის ბორტზე. ვაკო, რამდენ ხანში ველით წმინდა ცეცხლს ბორტზე? მათია, კიდევ ერთხელ მოგესალმები, მე გეტყვით, რომ ახლა ჩვენ ვიმყოფებით ბორტზე, სწორედ რამდენიმე წუთში ისრაელში, საქართველოს ელჩი ლაშა ჟვანია მოგვაწვდის წმინდა ცეცხლს, აქ არიან ქართველი სასულიერო პირები და ელოდებიან, როდის გადაეცემათ და გადასცემს ლაშა ჟვანია მას ცეცხლს. მე გეტყვით, რომ ჩვენ ვართ შესაბამისი ეკიპირები, ჩვენ არ დაგვიკვდოვებია ბორტი, ჩვენივე უსაფრთხოებისგან გამომდინარე, ჯანდაცვის სამინისტროს ყველა რეკომენდაციის შესაბამისად, მეც და ჩემი ოპერატორიც ვართ შესაბამის ეკიპირებაში. და რომ გითხრათ, აი მაყურებელს ძალიან აინტერესებს, მამაო, ეს ცეცხლი პირველ რიგში, როგორც ვიცით, სამების საკათედრო ტაძარში უნდა წაიღოს. და შემდეგ მორწმუნე საზოგადოებას ექნება ყველა საშუალება, რომ წავაბრძანოს. დიახ, ჯერ სამების საკათედრო ტაძარში მიბრძანდება. დიახ. და როდის ექნებათ მორწმუნეებს შესაძლებლობა, რომ წმინდა ცეცხლი წაიღონ უკვე საკუთარ ოჯახებში? დღესვე ჩვეულებრივად შეიძლება. ნაცნობ დღეს და ნაცნობ. დიახ, როგორც მოახერხებენ. კი ბატონ, დაახლოებით 40 წუთია, რაც დაჯდა თვითმფრინავი აეროპორტში და 40 წუთია ველოდებით წმინდა ცეცხლს. ჩვენთან ერთად სასულიერო პირები არიან.
კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ ჩვენ ბორცს არ ტოვებთ, ჩვენივე უსაფრთხოებიდან გამომდინარე და გამოჩნდა ლაშა ჟვანია, ისრაელში საქართველოს ელჩი, რომელსაც წმინდა ცეცხლი მოაქვს და შემოაბრძანებს ჭეშმარიტად აღსგა ქრისტე. იმედის ცეცხლი, მაცხოვრის აღდგომის და სიკვდილის ბატონ ლაშა, ქრისტე აღდგა. ჭეშმარიტად აღდგა. ჭეშმარიტად აღდგა. მე ძალიან ემოციურად ვარ ახლა განწყობილი. თქვენ რომ ვითხრა, თქვენ ძალიან მნიშვნელოვანი ფუნქცია გაკისრიათ. არაფერი ფუნქცია არ გვაკისრია. ჩვენ თუ ფუნქცია შევიშვენეთ, მაშინ იმ ვირებს დავემსგავსებით, რომელზეც მაცხოვარი იჯდა, როდესაც იერუსალიმში დიდებით შევიდა. ჩვენ არავინ და არაფერი არ ვართ. არის მაცხოვარი, რომელმაც ჩვენთვის თავი დადო, თავისი სიცოცხლე და სიკვდილი დაამარცხა. ჩვენ არაფერი არ ვართ, ჩვენ ერთადერთი ვართ ის, რომ გვახარებს ეს გვწამს, გვჯერა და გვახარებს და ამ იმედით ვცოცხლობთ და ვსულდგმოლებთ. დღევანდელ იერუსალიმზე რო გითხრა, ძალიან უჩვეულო იყო იქ ყველაფერი და როგორ მოხერხდა ცეცხლის გადმოცემა უშუალოდ თქვენ? ბოლო წლებისთვის შეიძლება უჩვეულო იყო იერუსალიმი, მაგრამ თუ დავუბრუნდებით იმ პერიოდს, რომელსაც სახარება აღწერს მაცხოვრის ჯვარცმისას, დაფლისას და საფლავში ყოფნისას, იმ პერიოდში აბსოლუტური სიცარიელე იყო მაცხოვრის საფლავის გარშემო. არავინ ყიჟინას არ სცემდა და არავინ ელოდებოდა აღდგომას. მოციქულებიც კი, როგორც წმინდა ნიკოდიმოსის ცხოვრებაში წერია, გაბნეულები იყვნენ სიკვდილის შიშის გამო და დამალულები იყვნენ. მხოლოდ მენელსაცხებლე დედები მივიდნენ კვირა დღეს უკვე და სარიელი დახვდათ საფლავი, სადაც ანგელოსმა აუწყა, რომ ის, ვისაც ეძებთ, მკვდართა შორის არ არის, არამედ აღდგაო. და ეს იყო ყველაფერი, თორე დანარჩენი ადამიანები შემოცლილები იყვნენ მაცხოვრის საფლავს. წლევანდელი წელი განსახიერება იყო ჩემთვის პრაქტიკულად აი იმ პერიოდის, რასაც სახარება აღწერს. ისე რომ უჩვეულო იყო ჩვენთვის, იმათვის, ვინც ყიჟინას დავცემთ ხოლმე და ვისაც გვიხარია, იმიტომ რომ ვიცით, რომ ჯვარცმას და დაფლას აღდგომა მოსდევს, მაგრამ თუ დაუბრუნდებით სახარებას, ეს იყო სწორედ ის რაღაც გადმოცემა, თითქოს კაცობრიობას, ჩვენს თანამედროვეობას ეს ალბათ უნდა გაევლო და ეს გამლეთ კიდევაც დღევანდელ დღეს. კი ბატონო, უღრმესი მადლობა და ასევე მინდა გკითხოთ ამ რეისით ისრაელში დარჩენილი ჩვენი თანამემამულეებიც მოემგზავრებიან, როგორც იცით 152 ადამიანი მოემგზავრება დღეს, კიდევ არის ბევრი მსურველი, სულ მთლიანად ერთი კვირის წინ 580 ადამიანი დარეგისტრირდა ჩვენთან, ვინც სურვილი გამოთქვა, 27 გამოემგზავრა უკვე ერთი კვირის წინ, ახლა 152 მოემგზავრება და იმედი გვაქვს, რომ ჩვენ მუშაობთ საკოორდინაციო საბჭოსთან ერთად, რომ კიდევ უახლოეს ხანებში იქნება რეისი ასევე. უღრმესი მადლობა. მე მაყურებელს ვეთყვი, რომ წმინდა ცეცხლი უკვე ქართველ მამებს აქვთ და საქართველოში თბილისის დროით 23 საათსა და 15 წუთზე დაეშვება ისრაელი-თბილისის რეისი და ცეცხლზე პირველ რიგში წააბრძანებენ, როგორც ვიცით, სამების საკათედრო ტაძარში და მთელი კვირის განმავლობაში მორწმუნეებს ექნებათ შესაძლებლობა, რომ წმინდა ცეცხლი საკუთარ სახლებში წაიყვან. ბაკო, ძალიან დიდი მადლობა შენ ყველაფრისათვის, გელით თბილისში. მშვიდობიან ფრენას გისურვებთ. ეს ვარლამ ციკლაურია, რომელიც სპეციალურ რეისს გაჰყვა თბილისიდან წმინდა მიწაზე, როგორც ნახეთ, უკვე ქართულ სასულიერო პირებს აქვს წმინდა ცეცხლი და ველით მას საქართველოში. საგანგებო მიმართვას ავრცელებს კულტურის პალატა, განცხადებაში ნათქვამია, რომ როდესაც საფრთხე არის რეალური და უხილავი მტერი და ყოველდღიურად ათასობით ადამიანის სიცოცხლეს ემუქრება, სახლში დარჩენა და სოციალური დისტანციის დაცვა გადარჩენის ერთადერთი საშუალებაა. კულტურის სფეროს წარმომადგენლები სთხოვენ მოქალაქეებს დაეხმარონ ექიმებს და მთავრობას კორონავირუსის დამარცხებაში.
და მე შეგახსენებთ, რომ უნდა დარჩეთ სახლში და დარჩეთ იმედზე, იმიტომ რომ დღეს თქვენთვის 22 საათსა და 30 წუთზე ქრონიკის სპეციალურ ეთერს დავიწყებთ. წმინდა ცეცხლის ჩამოსვლას ვნახავთ ექსკლუზიურად, ისევე როგორც ვნახეთ ექსკლუზიურად კადრები და ახლაც პირდაპირ ეთერში ადევნებთ თვალყურს, როგორ შეაქვთ ბორტზე წმინდა ცეცხლი ქართველ სასულიერო პირებს. ასევე შემოგთავაზებთ ჩართვას თბილისის საერთაშორისო აეროპორტიდან, სადაც ბუნებრივია ელიან წმინდა ცეცხლის ჩამობრძანებას და ასევე სააღდგომო ლიტურგიას, რომელიც უნდა დაიწყოს 23 საათზე. როგორც ვიცით, პატრიარქი სამებაში გაუძღვება საზეიმო მსახურებას, დღესვე წაიკითხავენ სააღდგომო ეპისტოლეს, ასე რომ ზუსტად 22 საათსა და 30 წუთზე ვიქნებით სპეციალური გამოშვებით პირდაპირ ეთერში. და ასევე ერთი სიახლე ქართულ ხელოვნებას გამოაკლდა ცნობილი კინორეჟისორი, სცენარისტი, მსახიობი და მხატვარი რეზო ესაძე, ადამიანი, რომელიც რეალობას ხედავდა და გადმოსცემდა არა სიტყვით, არამედ გულით. გენიალური ხელოვანის რეზო ესაძის გარდაცვალების გამო მწუხარებას გამოთქვამენ მისი კოლეგები ხელოვანები. და ჩვენ კვლავ ხედავთ პირდაპირ ეთერში სპეციალური რეისის ბორტზე რა ხდება ამ დროისათვის. წმინდა ცეცხლი არის მათთან უკვე და რამდენიმე წუთში აფრინდება თვითმფრინავი დატოვებს წმინდა მიწას და გამოემგზავრებიან სასულიერო პირები საქართველოს მიმართულებით ვარლამ წიკლაური და მისი ოპერატ ქრონიკისათვის ექსკლუზიურ კადრებს გიჩვენებდნენ და ასევე გიჩვენებენ სპეციალურ გამოშვებაში. ასევე სამების საკათედრო ტაძარში შეგვიძლია შევხედოთ, სადაც ხალხი უკვე შეკრებილია. როგორც ხედავთ, ცდილობენ ისინი წესრიგის დაცვას, სოციალური დისტანციის დაცვას და პირბადეებიც არის გამოყენებული, როგორც არის რეკომენდაცია გაცემული. და უკვე 2 წუთში კომენდანტის საათიც ამოქმედდება, ეს იმას ნიშნავს, რომ ვინც ვერ მიასწრო ტაძარში მისვლა, შემდეგ უკვე კანონს დაარღვევს თუ გადაადგილებას დააპირებს. ასე რომ დაიცავით კანონი, დარჩით სახლებში და დარჩით იმედზე. შევხვდებით სპეციალური გამოშვებით 22 საათსა და 30 წუთზე ვარლამ წიკლაური და გიორგი ხითარიშვილი სპეციალურად იმედისათვის ექსკლუზიურად ჩვენთვის მუშაობდნენ. ჩვენ ნახეთ მათი მასალა იერუსალიმიდან და ასევე ისინი ჩაგვერთვებიან სპეციალურ გამოშვებაში და შემოგვიერთდებიან. უკვე სავარაუდოდ თბილისში იქნება სპეცრეისი ჩამოფრენილი. ახლა სწორედ მათ მასალას ხედავთ პირდაპირ ეთერში.